მეგობრებო ვიდეოებით. ბარო ბარო ყველას. მორიგი ბლოქ ფლუტიდან დაგიბრუნდით, მე უკვე 758 ლეველზეც ვარ. უკვე იმდენი ხანია, მე მგონი ერთი წელი, ხო ერთი წელია რაც ამას ვთამაშობ და დღეს არაფერს არ გასწავლით. ნუ ერთხელ კი მინდოდა ის მესწავლა, მაგრამ დამეზარა, როგორ უნდა გადავიდეთ მეორე წყალზე, ანუ ეხლა მე მეორე წყალზე ვარ. 700 ლეველზე თუ არა ხარ მორჩა. ეგა ვერ გადახვავდ. 700 ლეველზე უნდა იყო რომ გადახვიდე. ნუ ბლოქ ფლუიტებზე ვიდეოებს არ ვიღებდი, მაგრამ ეხლა კი გადავიღებ, იმიტომ რომ ბლოქ ფლუიტი უკვე ძალიან შემიყვარდა. კაი ფლუიტები მაქვს, განახებთ, აი ეს ფლუიტები მაქვს, რომელიც ფული ხედავთ რამდენიც მაქვს და შანდოუც მქონდა, მაგრამ შევჭამე. და რუმბლში გამიცვალე, მგონი. გრავიტიც რუმბლში არ გამიცვალე ეს, მაგრამ რუმბლე მაინც მაქვს. მაგრამ მე მინდა პორტალი. კაია პორტალი და რუმბლეც. ნუ და გეხვეწებით, გთხოვთ, თუ იცით მესამე დროპზე როგორ უნდა გადახვიდე, ჩამიგდეთ, მაგრამ შენ თუ გინდა არ მე არ ჩამიგდოთ, Facebook-ი აკაუნტი არა მაქვს და შეგიძლიათ მე რო გადავალ 1500 მე დადოთ, მაგრამ ჯერ არა, მე 1500 ლეველზე არა ვარ ჯერ. ანუ უბრალოდ გთხოვთ რომ დადოთ, არავის არ აქვს ვიდეო. ეგრე ჩავწერე, მაგრამ არავის არ ქონდა ვიდეო დადებული. მე მეორეს მაგერე მესამე ჩავწერე. ნუ ეხლა მე აგი კაფე, ეხლა ხუთ წამში კაფეში გადამიყვანე. ანუ აი ამას გასწავლი დღეს ეს ბლოქ ფლუიტი როგორ ავიღე. ტრეიდი ვქენი და ეგრე დავაგდე. მეტი არაფერი. თორე ეს კი არ დამიგდო ბლოქ ფლუიტი აი აქამდე 1200-ზე მაგაძლიერებდი. მაგრამ დამიწერეთ თქვენი საყვარელი ფლუიტები კომენტარებში. მე ეხლავე გეტყვით. ჩემი საყვარელი ფლუიტები არის იეტი, კიცუნე და პორტალი. მე ბლოქ ფლუიტებზეც გადავიღებ ვიდეოებს. ცოტა. ცოტა. აა დავიწყე. უდამ მაინც მქონდა. შანდაო კაია, მაგრამ არ უნდა მიჭამო. დედაში მომიტყვის, რომ არ უნდა გიჭამო. ნუ დედამ 15 იმაზეა, ლეველზე. ეგ მაქსზეა. ვაფშე მაქვს. და ეს ყველაფერი მგონი მაქსზეა აქ. და გიო გუშინ ორ ტყვიაში გავაგურე. მარტო ორი ძალა გამოვიყენე, ეს ფრენა არ გამომიყენებია და ეგრე ორ ტყვიაში გავაგურეთ, ანუ იმდენი 1600 მეტიც აქვს მგონი უკვე. რავი, მე რომ მივედი 1700 ცოტა და 1700 იქნებოდა. მორწამ მეგობრებო. ეხლა ანუ იმეჯზე გადავდე. აჰა. აი ეს დამოვიდა. აუ, ფუ, გამარტყა. ვახ! ნახე, დებილი ვარ. ორივე ვიყავ, ბაზარი არაა. შუაზე გაქრენ ორივე. აჰა, ერთი გავქრიდი. მეორე. ნახე, რა 100 HP-ც, 129 HP ვიყავ, მაგრამ ვა ეს დებილი. დებილი ვარ, წავიდა, შევდა. აჰა, რეიფს უშვებ. აი ახლა ორ ლეველს მომიმატებს. აგე. ერთი ლეველი და 60 ვიქნებ. მე შანდაუნ უნდა ავკეთო, თორე აქ ორი უნდა მოიმატა. დებილია. რამე ქოდი მინდა რომ უფრო მე ბევრი მომიმატოს. აუ მეგობრებო, აი გეხვეწებით ლაიქები არა, მაგრამ კოდები დამიწერეთ. მე უნდა გადავხედო ჩემ კომენტარებს და რამე კოდი უნდა ჩავწერო მერე. ბევრი იმას ორ ლეველს ნახე რამდენი XP მაქვს გასავლელი 8000 და მე 7 მილიონი. 8 მილიონი მაქვს გასავლელი და მე შევ. ეს ეგრევე მომემატა, აი აქ უბრა მეტერ რო წერია. საი, არა, მიქრაშავს და იმით წავიდე. როდი არ წავიდე. 1585 დავაკელე. რა? რამდენს აკლებს? 2000 რაღაცა. აბა, ამით რამდენს დავაკლებ? მოდი აბა. აუ, ავაცილებ ჯერ ეს ვთანტო. 2000 აუ გიოს დაირხავს, 1000 იმიტომ დავაკელე, რომ ცოტა HP მქონდა. ბიჭო, ნახე მა. ის რამდენს აკლებს? 200 რაღაცა. კაი. ეს ნა. 162 HP იყო. ნუ ვიო და ეგეთი ვიღაცები აღარ გვყავს ეხლა. იმიტომ რომ დღეს ქარია, 11 დღეა ვიდეო არ გადამიღია. ორ წამ. ხო. ჯერ არა. ხო. კი. ნინა ჩხირები წამომიღე თორე ერთი ცალი მაქვს. კაი. კაი. დედაჩემი იყო მეგობრებო, არაფერი არ არის. გარეთ კი არა, ჩამდი, დამირეკ. აი, რა ყოველდღე თამაშის დროს მირეკავ? ნუ დავალებაც ესეთი. სამი გაკვეთილი მაქვს და ერთი ქალი წაშ. ანუ ისაც ეს რამდენს აკლებს? 85. 85-ს მივატო 55. ვისაც 300 თუ 140 3150 HP ან 3050 HP არა გაქვთ, ყველას ორ კვირაში გაგანადგურებთ. ზოგს ისა მაქს იყავს ეს. აი ეს რა დებილი არ ეს ყოველდღე მოიცა. აბა ამას რამდენ წუთში ვაგვარებ? 1 2 3. სამ თვეში ვაგორებ. მე მინდა 800 ლეველი რომ კაფეში გადავიდე. ანუ კაფეში, ანუ ავქაჩი რა 750 ლეველი. ახლიდან შევედი ერთ ღამეს 12 საათში რამდენიმე საათი იყო რა. შევედი კაფეში გამაჩენა. ხან კაფეში მაჩენს, ხან აქ. ეხლა ტელეპორტირება გავაკეთო კაფეში ხო გადამა. ხო კაფეში. 20. გავაქცი ახლა იქით. დებილია ეს. რა? აუ, ინტერნეტი ისე ჭერა, აუ, ისეთი ქარია დღეს, რომ მაგრამ ჩემს ვიდეოებს ვინ უყურებს? სკოლა დაიწყო. უბრალოდ ცოტანი ბავშვები არიან, ვირუსიანი ბავშვები და მე არ მიდივარ. შეგიძლიათ მასწავლებელმა მოიყვანოთო, მაგრამ ვირუსიანი ეგეთი სკვლინტი არა, სკვლინტი მოდი სულ სიტყვა სისვერე ისეთი მოდი ისე ხედიდან ეგეთები არაა. ანუ მე იმიტომ არ მინდია რომ ვირუსების გადამდებენ. კიდე ვირუსი გამიდა მე ის. სამი თვე ის მქონდა ვირუსი. მგონი. თუ ორი თუ ერთი თვე მქონდა ვირუსი და პირში გამოსვლისას ვერ ვძნობდი. ვერც საჭმელებს ვერ ვჭამდი, თავი მტკიოდა, მაგრამ თავის ტკივილი გამიყვანა. მაღებინებდა, ერთხელ მაღებინა და ვერ დავდიოდი. მეგობრებო, ვინც Blox Fruits თამაშობთ Roblox-ში, დამიწერეთ რამდენ ლეველზე ხართ. გეხვეწებით? და თუ შეგიძლიათ კაფეში ან აქ მოხვიდეთ ხოლმე და პორტალ ფრუიტი მომცეთ, ანუ კიცუნეს ვერ დამიგებთ, კიცუნეს და ეგეთები აქვს ვიღაცას, მე ნახე. არ თქვენ მითიკალ ფრუიტი არ გექნებათ? ნახე, მე გრავიტი მაქვს, მაგრამ გრავიტი ბანძობაა. გათამაშება არ ვიცი, თორე. გაგითამაშებდით მილიონს რო იცის. რო იცოდი გათამაშებდი. და ეს არის იძახიან ზოგიერთი. ამას გათამაშება თამაშდება ბლოქს ფრუტში ლეოპარდ ფრუტები და კიცუნე და დრაგონ ფრუტები. თუ მაგეებს ათამაშებ, არ იყო მეტიც გაათამაშე. და ეს ვიღაცამ დაუწერა მე მინდა, მაგრამ ვინ მომცემს? მართალია. მე ეგრე მეც მინდა ლეოპარდი, კიცუნე, იეტი, მაგრამ ვინ მომცემს? არავინ. ვენომიც კაია, მაგრამ ვენომი რამდენს დავწერ, მაგრამ მაინც არა. პორტალიც არ. აუ, ნახე რა როგორ გავიდა დრო. ნახე უკვე 16 წუთია ვიდეოს ვიღებ. თამაშმა 16 წუთი რა, ცოტა ხნის წინ დავიწყე და უკვე 16 წუთი გავიდა. და მე ეხლა ერთ რამას კიდე გასწავლით. როგორ უნდა ავიღოთ მისია. ანუ ნუბებისთვის ეს, თორე ისე ვინც თამაშობს, იცის. აჯერ არ შემსრულებია ომი. გეტყვით, ჯერ ეს ოთხჯერ მოვკალი, რვაჯერ უნდა მოვკლე. ფუ, დამავიწყდა, დიდი ხანი რო დავაჭირო, რო ვიფრინო. აბა ეგრე სადაა დიდი ხანი, აჰა, ესე უნდა დავაჭირო. ფრენდსთვის კი არა, ეს იმისთვისაა, აი რაღაც 300 შეგიძლია რო გახდე, ეგ სილამაზისთვისაა უბრალოდ. და ეს ხო გავარტყი გიოს. მერე ეს გავარტყი, თქვენ გიოს არ იცნობთ. აი და მოკვდათ. ესენი არ კვდებიან სამ წვრიაში და გიო როგორ მოკვდა? ეტყობა მაგაზე ეჭვებ, ამებს ვინც რო ტყავს მაგაზე ბევრი ეჭვია. მეგობრებო, აქა ჩეთ, ვინც მაქვს ლეველზე ხართ, უკვე მაქსი აღარ გაქვთ. უკვე 2600-ია მაქსი ლეველი. ის აღარა უკვე 50 ლეველი გაკვლიათ. მისიები ასრულე და ეგრე ხო ხედავ აგი? აი ეხლა გეტყვით როგორ უნდა აიღოთ. აი მაგალითად თქვენ გინდათ ეხლა აი იქ ჯუნგლებში 14 ლეველიანების მოკლა. აი ეხლა მე ხო ვარ 764-ზე. 725-იანებს ხო ვკლავ? ესე მეორე სხვა წვებით. მერე ეს ამეებს ამოგიჩვენებთ. კონფორიუმ და მოგცემს მისიას და თუ მაგაზე ნაკლებზე ხართ ვერა. ეხლა რო ესე მე რო 700 ლეველზე იყვნენ და ესენი 1000 ლეველზე მისიას ვერ მომცემდა. გიოს ის ეგ უედრობს բոլო ქვეყანამ 625 ლეველიანები რო არიან. მან ადრე რო დაიწყო თამაში რამდენიმე დღის წინ 18-15 იმას იანვარს. აი დამავიწყდა, გილოცავთ ახალ წელს. თუ ადრე მოგილოცეთ, აღარ მახსოვს. აა გილოცავ, არ მომილოცია, მაგრამ 10 იანვარიდან გავიყიდე. გილოცავთ ახალ წელს, მრავლად დაისწავლეთ ყველანი. და ესე რამდენსაც გიჩვენებთ ნუბებო, ჯერ ანუ ნუბები არ ხართ, მაგრამ ვინც დაბალ ლეველზე ხართ, აი მე უნდა მოკლეს 8 ცალი და სამი რო წერია მაგის რვის გვერდით. ანუ სამი ცალი მაქვს მოკლელი, ეხლა ოთხი, იმიტომ ერთი მოვკალი. მე ერთი სული მაქვს, ეს მორასლე გადავიყენე და იმედია კაი რაღაცა იქნება და სამაზე მართლა კაი რაღაცა იქნება. აი რაღაც ის რო ახატია სანდო. აი იქ შემიძლია გავხვდე. მაგრამ რთულია აი ეს რომ მქონდა, აი შემთხვევით Dark Fruit-ი შევჭამე მერე. აი ლიფ რომ მქონდა, შემთხვევით Dark Fruit-ი დავაგდე თუ ვიღაცა მომცა. არა, ვიპოვე და იქ ახლოს უნდა მივსულიყავი, 10 ცალი ფრუიტი უნდა მაგას. და შემთხვევით ახლოს არ მივედი და პირველ დავჭირე და შეიჭამა და აი ეს ფრუიტის ჭამა მინდოდა მე დავდგი და აი ეს ფრუიტი შევჭამე. რომლის უკვე ბოლო ლეველზე მაქვს. კი, კიდე მაქვს, აგე? აი ეს ფრუიტი განაკლებ, აგე? კიდე მაქვს. კიცუნე, არ მომიკლა, გეხვეწები. თუ ეს უბრალოდ ისე დადის. არ ვიცი თამაში რანაირია. იმიტომ რომ არ ჩამოწ. ანუ რომ ინახე კიცუნე მაქვს და მაგრამ კიცუნე სულ ვერ დააგდებ. რომ იცოდე კიდე სხვაებია. ან მეორეზე დადივარ და თან მესამეზე. მე მეგობრებო 1500-ზე რო გადავალ, სკინი ეგრევე შემოცემული. 1500 ლეველიან რაღაცას რომ მოვკლავ, რაღაც მოსახვევს დამიგდებს. და მე რაღაცები კიდე იქნება სკინები. რა ლუკას ეგეთ რაღაცები აქვს. ანუ ძლიერი რაღაცები აქვს, მაგრამ ფრუიტები მქონდა ადრე გავსებული და ეხლა ვაფშე ყველა შეჭამა და ვაფშე აღარაფერი აღარ აქვს. ან აჩუქა, მაგრამ შენახვის ვერანაირად ვერ დააგდებ, აი განახეთ. ზოგიერთები მეხვეწებია, აი ნუ მანე უკვე რამდენჯერ უთხარი. აი მაგალითად მე ეს ფრუიტი აღარ მინდა. შემიძლია თავის მოვიკლა. აი ნახე. შენახული ხო იყო? დროპ. მეორეზე დამიწერე, შენახული გაქვთ და ვეღარ დააგდებო. აი, რო იცოდეთ. შენახულს ვერ დააგდებ. და ნუ რუმბლე და გრავიტი ფრუიტი რომ განახე. დამიგდე ან გამიცვალე. უკვე მილიონჯერ უთხარი, მაგრამ მაინც ძალით აკეთებს. როგორ ვერ დააგდებ შენახულს. და გამიცვალეო ტრეიშ. რა უნდა გაგიცვალო, არაფერში არ მიცვლი და. მესამე ხმას გამიცვალე და მეც განს გაგიცვლი. და თუ მაგას გამიცვლი, მეც მაგას გაგიცვლი. არაფერში არ მიცვლი და გამიცვალეო. ჯერ შენ კაი ფრუიტები უნდა გქონდეს და მერე უნდა გაუცვალო ხოლმე ვიღაცეებს. აი რუმბლე რო დამიგდო, კაი ფრუიტია ეგ და რუმბლე მომეციმო და შანდოუს მოგცემო. მითიკალ ფრუიტი როცა ერთი მითიკალ ფრუიტი მაინც უნდა გქონდეს, ესეთ პროს. ან მეორე დროპზე ვინც არის, მითიკალი მაინც უნდა გქონდეს ერთი ცალი. მე ხა შანდოუ რო არ მეჭამა, მორჩა. ორი მითიკალი მექნებოდა. მე რა მინდოდა, რატო შევჭამე, მაგრამ ვერ ვითმენდი. ეს გაიწელება, იმიტომ რომ ნახე ჯერ 200 ლეველამდე რამდენი გვაკლია. 61 ლეველი. ა 61 არა, 51 მაკლია. არა, 51. არა, ვეღარ. არა, 51, სწორი ვიყავი რა. რას ვერჩი ჩემ თავს? უკვე პირველ კლასის ანგარიშს ვეღარ ვარ იმას ვანგარიშო, მაგრამ მე 40, 30 მეორე კლასში მასწავლა. მე ხა მეორე კლასი ვიარსებად. პირველ კლასში 10, 20 ანგარიში მასწავლეს და ეხლა ხან 120, 120, არა, ასე ვარ მე. ნასწავლი მაქვს ასე, მაგრამ მაგალითებში წერია მაინც ასათებიანი. სანამ ვდიოდი სკოლაში ხომ უნდა გვეცოდინა. მაგრამ მე ასამდენად რა არ ვიცოდი, თორემ გამოყვანა ვიცოდი. ნახე. ჯერ ეხლა დავიწყებ თამაში და უკვე 100 1000 მოვიმატებ. დაჟე მეტი. 100 თუ 120. 120 1000. Squid Game. რაღაციდან 500-მდე. 40 ლეველი. და დღეს მე უნდა ავქაჩო. და ხვალ სამას ავქაჩავ. თუ ხვალ ვერ ავკაჩო, მერე რამოდენიმე დღეში ავკაჩავ და მერე რაღაც შემიძლია გახვდი. სინამდვილეში არ ვიცი მერე, აი ეს თავი რო ხატია და აი შანდო, ხო არ ვიცი, აი ეს. აი ეგ რაღაც შემიძლია გავხდე. რომელიც არ ვიცი რაშია, მაგასაც აგრძელები რა. თქვენ ჩემ აგრძელებ. ეხლა მე რაც. ხო, გას სრულტისნაირია. მაგრამ გაზს ხმალი უჭირავს და ამას არაფერი. ეს უბრალოდ ისე გააცხადე. არა, არა. ამით მინდა დამიწყე, მაგრამ ამით უკვე ორი წელია, არა, ორი წელი, არა. ერთი წელია რაც ამით ვკაჩავ, იმიტომ რომ 50 ლეველზე დიდი ხანი მოვიდი. ნუ ძალიან არა, დედას ხანდახან მაქაშინებდა. გოგოებთან. ნახე რას ეხლა დაჟე მეტი დავაკლი. 85-ს ვაკლებდი. და ეხლა 90-ს ვაკლებ. ნახე. ეს 55-ს akლებდა და ეხლა 61-ს აკლებს. ნახე, არც გამიძლიერებია და თავისი მოიმატა. ეხლა მივხვდი. ყოველ 10 ლეველებს რო იმატებ, გემატება დარტყმები, ანუ უფრო მეტს აკლებ. ნაკისმაგიერი, მე რატომ უჩვენებს რომ კვდები. მაგრამ სინამდვილეში არ ცოცხალია. აბა, ერთ მაგდენს როგორ დამაკლებს ეგრევე 2270. მე შო დაგირყავთ. დაერხებიათ, მე ორ დღეში გავუგურე. აი მარტო ამ ძალებს ვიყენებდი, ორ დღეში გავუგურე, ეხლა გამოვიყენე. ფრენას არა, აი ეს გამოვიყენე და ის და ეგრევე გავუგურე, რა. დღეში ამას მე ვაკლებ ორ წრიაში და ის გავაღურე. ანუ გეხვეწები მესამე დრო დადეთ, გეხვეწები როგორ უნდა გადავიდეთ, ანუ მესამე წყალზე. დადეთ რა. ვინც იუთუბერები ხართ. აი მე იმას მადლობას იმას დავალაიქებ ეხლა. ვინც ის ვიდეო დადო, მაგრამ ბევრს აქვს დადებული მეორე წყალზე როგორ უნდა გადახვიდეთ. და მართალი იყო. ზოგი ხან იტყუება, ხან რა შოვება. ზოგი ხან აუ მეგონი ვინც თქვენც მეტ ლეველზეა. რა? აუ ტიპს ის აქვს სპირიტი. მეთქი ის ერთ კვირაში ამან როგორ გამაგორა. გავგიჟდებოდი. ხო, კაი ყოფილა სპირიტი. ესეთი კაი არ მეგონა. მე მგონი რაღაც კაი იქნებოდა, მაგრამ ესე ჯანაგი არ ვიცოდი თუ გვქონდა. თან რო შეჭამ უკან ბოროტი და კეთილი ვინ ჩნდება. ხო დავწერ საბუთში. რა იყო? დამიწერეთ კომენტარებში რა დავწინე რომ ჩემი ეგ თქვენი ნება კი არა, მე რა გავაძლიერო, ეგ მე თვითონ უნდა მოვიფიქრო რა გავაძლიერო. გიო ჰქონდა ის რა ქვია ბლოკ ფრუტი გაძლიერებული 800 და მე 500 გაძლიერება შემოვიდა. ჩავწერე 500 რაღაცა, გავაძლიერე და გავუსწარი. აი ეგრე არ შეიძლება, ეგ შენი ნებაა რაც გინდა ის უნდა გააძლიერო. ეგ რო კაი ფრუტები დაუგდოს მერე. ეს ვიდეო მაგრა გაიწელება. უკვე 31 წუთია ვიღებ ვიდეოს. დაჟე მეტი მგონი. სინამდვილეში მგონი მეტი გავიდა. ბიჭო, უბრალოდ ნუბი, ხო იცით? ხო იცით? მაგას დაუწერ, რაც რამე სხვა რამე შეტანილი. უკვე რამდენ ორი წელია თუ დაჟე მეტიც უკვე ბუდა აქვს ნაჭარში. ამ ყველაფერს ბოდიშს მაინც არ ეხლა ოპა, ორი ლეველი. ა მეთქი სადაა მისიები? ა აქეთა? ა აქეთა ეს. მე რომ მოვკვლა, იმიტომ. იმედია მე 200 ლეველზე კაი რაღაცა იქნება, თორე ტყუილა ვგარჩე, აბა 200 და 300-ზე მართლა კაი რაღაცაა. აი დრაგონისნაირად. ერთ რაღაცა გავხდები. ო, 2-1 ხარ, ბაზარი არაა. მოდით აბა. ფრენი ჯერ დაგაკლებთ თქვენ. 300 რაღაცას ვაკლებთ ხო. ნახე, ფრენი გაგანადგურებთ მე. ფრენით ორივე გავანადგურ. ბიჭო. პროებს არ მისცეთ, ვინც თქვენ ზემოთ ლეველზე. თორე ერთხელ იმას. აი ისე თუ რაღაცა მისცა და წაიყვანა საიდუმლო ადგილას და რო კედი აქ აი ეს აი განახეთ. აი ეს აი ეს რაკეტა. მე სუიტი მინდა. აი პორტალი. კაი ეგეც და ესეც მინდა. აი ეს რა მაქვს მე ნაჭამი. მე ეს მინდა, აი იეტი, კაი, მაგრამ რთულია. მაგის აღება. ო, ტრეიდში თუ გაგიჩინებენ, კაი. ტრეიდში თუ გაგიჩინებენ, ეგ მარტივია. მე ადრე ვიყავი ის 154 ლევლის და ერთი რამოდენიმე წუთი ავქაჩი და უკვე იმ 200-ზე ვიყავი. 30 ლეველიც და მორჩა. მეგობრებო. აი მე თუ იეტს ან იმას დავაგდებ, აი რუმბლეს ან ეგეთ აი ან დაიმონდს შევჭამ. 500,000 გამოვწერ, ან კი დიაფეხის. ჩემი ნება რასაც უნდა იმას შევჭამ. მერე არ ძველი არა ვქნა და გამომწერება 14, ხო და იმიტომ იმას ვქნა. აი ხა აქამდე უკვე მე მექნებოდა 1000 ან რამოდენიმე მექნებოდა, ან 2000. მაგრამ არა, უბრალოდ უყურებთ ჩემს ვიდეოებს და არ იწერთ. უბრალოდ უყურებთ, მოგწონთ და არაფერი, უბრალოდ გადიხართ და მორჩა. თამაშობთ, თამაშობთ. მე თქვენს გვინდება და ხოლმე მორჩა. მიკათი ან ეგეთი რაღაცებს მე აღარ გამოვიწერე. ან ნიკათი გარდა და მაგერებს გამოვიწერ, მაგრამ ესე იგი ლუკამ იმას მიქნა ერთი გიომ და სამი არ ვიცი. ერთი ნინო და ორი. მეგობრებო, ორმა განსხვავებულმა გამომწერმა, ვინც მე არ ვიცი. ესე რა ქვია მას? შეიძლება ამერიკელი იყოს. აი მოდი უბრალოდ რა ვილაპარაკე, ავქაჩო და მორჩა. მერე კომენტარებს გადავხედებ. და ეხლა ვიღაც უნდა დამიწეროს. რატომ ყველაფერი იყო? აი ჩემი საყვარელიაო. გეტყვი, ტრეიდი გავაკეთე და მორჩა. ეს სუიტიც ეგრე ავიღე, რომ რუმბლე ვიღაცამ დამიგდო, გრავიტიც ეგრე ავიღე. Fruity, gravity fruity, ისე ავიღე. ანუ რუმბლე უნდათ, ნუ მეგობრებო, რუმბლე დააგდეთ, თორე არავინ არ გააგდებს ჯანდაური. რუმბლე სჭირდება, მე რუმბლე დამჭირდა და ვიღაცამ დამიწერა რუმბლე იმას მექნებინეო და გაგიცვლიო შანდაურს. მე no problem დამიწერა, თემს რო დავწერე. კომენტარებში რა ხდება? ეს მე არ დამიწერია. Trade place. მე შორს ვარ. მე აღარაფერი აღარ დამიწერია. მგონი, ხო? მეგობრებო, თქვენი აზრით ხო არის ან რამოდენიმე დღეში აი ამ 300 ლეველზე ავალ თუ ვერა? დამიწერეთ კომენტარებში. ანუ დღეს 200-ზე ავალ? მეგონა დამიწერე. ორ წამავ დაიმონდი ავიღო თუ გაცოცხლებული. ე. რო 2000 იძლევა რა? პირველ დროპზე 2000 არ იძლეოდა. ეხა 1000 ნახე, გავიგე. აბა აქ გავიდეთ. ტრეიდს მიზამ და გავა. აბა. აბა გრავიტას ნასინამით. პაინი არა ისა კიდე მაინი. აუ ბიჭო სად არის? აა აგე აქაა. სადღაც აქ უნდა იყოს. ანა. აგე. აქ გეხვეწები, ოღონდ ბოლოს იყეც გაცოცხლებული, მეტი არაფერი არ მინდოდეს. გეხვეწები, ოღონდ სადაც ბოსი იყოს გაცოცხლებული და მეც არაფერს არ მაქვთ, ხო? გაცოცხლებულია აბა რა. აა, სად მინდა მოვკვლა? რებს აკეთებს? ე, ვიღაცა კლავს. აუ ძმაო, მომაკლებინე. არ უნდა მოვიდე, თორე ისე არ არის. ვა, რამდენი დამაქვს? ეს რაღაცა მომცა. ხო არ ხატო პირველ ვისი. რა პატარა. პირველი ვიზი დამიგდო. მაგრამ ეს მიჩენია. ძალიან პატარაა. ანუ ხო არ ხატაო, პირველივე ცდაზე დამიგდო ხმალი. პირველივე ვიზი არავის არ უვარდება. აი ეს ერთი 10 ჯერ ან რამოდენიმე ჯერ მოვკვალ და მერე დამიგდო და პირველივეზე დამიგდო. თან ეპიკია, მე მითიკალი მინდა. ნახე, გავგრძელებ. ეს ეხა კავშირი არ მაქვს. ეხლა რო დავნახე. ეხლა კავშირი აუ, გადამიყვანა! დებილი ვარ. რატო? მე რა ახლოს ვარ ეხლა. აი, აუჩქარა ამან. ისინი არ დადიოდა ეს ისე. ხო არ ღადაო პირველი, ანუ ჯერ ვნახოთ აბა ეს რამდენს დააკლებს? ეს დააკლებს, ერთი გავარტყათ, რომელი უფრო ჯობია? 102-ს აკლებს, 102-ს. და აბა ეს ხმალი ავიღოთ, რამდენს დააკლებს? სინამდვილეში ამან უნდა დააკლოს, ხო, უფრო ცოტა. არა, ეს ჯობია. 104-ს აკლებს. კაი, გვეყოფა უკვე ვიდეო, თორე უკვე ძალიან დიდი ხანია. მერე ავქაჩავ და მორჩა. всё, დავაი. ყველას კარგად იყავ.